Შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ნარკოტიკების უკანონო ბრუნვისა და გავრცელების წინააღმდეგ აქტიური უკომპრომისო ბრძოლა. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში დაკავებულია 5 ნარკორეალიზატორი. ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები. ქვემო ქართლის პოლიციის, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის და ქვემო ქართლის საოლქო პროკურატურის თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა გასაღების ბრალდებით მარნეულში 4 ნარკორეალიზატორი დააკავეს. მოსამართლის განჩინების საფუძველზე დაკავებული 4 პირიდან 3 წარსულში ნარკოდანაშაულისთვის არის ნასამართლები. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 7-დან 14 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულები ნარკოტიკულ საშუალებას სისტემატურად ყიდნენ. პოლიციამ 4 პირის მიერ უკანონოდ გაყიდული ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი ნიტკიცებად ამოიღო. ერთ-ერთი დაკავებული საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას კი ამოღებულია 5 შეკვრა ჰეროინი. კიდევ ერთი ფაქტია გამოვლენილი ნარკოტიკული საშუალებების ინტერნეტით რეალიზაციასთან დაკავშირებით. ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიების შედეგად პოლიტკოვსკაიას ქუჩაზე მდებარე სასაფლაოს ტერიტორიაზე ნარკოტიკების გასაღების ბრალდებით დაკავებულია უკრაინის რესპუბლიკის მოქალაქე, დროებით თბილისში მცხოვრები პირი. დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ამოღებული იქნა 8 შეკრა დაფასოებული, სარეალიზაციოდ გამზადებული სხვადასხვა დასახელების სინთეტიკური ნარკოტიკული საშუალებები. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებული ნარკოტიკულ საშუალებას ინტერნეტისა და მობილური აპლიკაციის საშუალებით ასაღებდა. დაკავებულმა გამოკითხვისას განაცხადა, რომ ნარკოტიკულ საშუალებას თბილისში სხვადასხვა ადგილზე არსებულ სამალავებში შემდგომი რეალიზაციის მიზნით დებდა. ჩატარებული საგამოძიებო ექსპერიმენტის დროს ბრალდებულმა 4 სხვადასხვა სამალავი მიუთითა, საიდანაც ექსპერტ კრიმინალისტებმა 4 შეკვრა სინთეტიკური ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს. დაკავებულის დროებითი საცხოვრებელი ბინი ჩხრეკისას ამოღებული იქნა სარეალიზაციოდ გამზადებული ნარკოტიკული საშუალებები. ნარკოდანაშაულისათვის კიდევ ერთი პირი ქუთაისის აეროპორტში დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 1980 წელს დაბადებული პირი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისა და საქართველოში უკანონო ჩემოტანის ბრალდები დააკავეს. მის მიერ ჩადენილი დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას 8 შეკვრა დაფასოებული 122 გრამი ნარკოტიკული საშუალება კოკაინი, ბუპრენორფინის შემცველი 51 აბი სუბოტექსი, ასევე ნარკოტიკული საშუალება ტეტრაჰიდროკანაბინოლი ნიტკიცებად ამოიღეს. კახეთის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა კი ლაგოდეხის რაიონ სოფელ კაბალში 1998 წელს დაბადებული პირი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ბრალდებით დააკავეს. სამართალდამცველებმა ბრალდებულის პირადი ჩხრეკისას განსაკუთრებით დიდი ოდენობით 275 გრამი ნარკოტიკული საშუალება ტეტრაჰიდროკანაბინოლი ამოიღეს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ გააგრძელებს ნარკოტიკების უკანონოდ გასაღების წინააღმდეგ აქტიურ და უკომპრომისო ბრძოლას.